ამიტომაც დიდი ხანი დედამიწაზე პასუხი დაგიგოთ. პასუხი უნდა ძალიან დიდი ხანი გოდოს. ახლა შემოგვიყვანოთ. გამარჯობათ, შემოძვირფასო ბავშვი. მიიღეთ თქვენი ხანი. როგორ მიხარია? როგორ მიხარია? რომ მამაკაცი შემიასწოთ და თქვენს დედამიწაზე უწოდებ. მე უკვე ძალიან ხანდაზმული ვარ. თქვენს კი მერიდება უკვე რამდენი წლისაც. 4 მილიარდ 500 მილიონი წელს. ჩემი მოწმე ბრუნვას ეს თანდათ თვალთან ერთად თქვენ მოგიწვევთ. სიმართლე გითხრათ, საკუთარი რეციკლი ყოველდღე და გამბრუნვა თავგოს მოხდეს. მაგრამ დილის გათენების გამოძებულ ბუნებასთან გაწყრეულ ადამიანს რო ხედავ, ყველანაირი დაბრუნება იწყება. მე ხომ შობელი ვარ. ჩემი ძარმაძარი გული თქვენი ზონით და სეპარატის გამარებული. თუმცა ყველა შობელივით მე ვიცი გაბრაზება. ადამიანების დაუდევარ მოქმედებას ისე გავწყრები, ხანდახან თავს ვეღარ მოკონტროლებ და ძალიან დაუნდობელი ხდები. არის ვერპოვრო, შფოთავ, ბორგავ, მაგრამ არ მინდა ჩემი შვილების გამეტება უგედურებისთვის და მალევე მიმდინდება გული. უკვე დიდი გზა გამგვლე. ისევ როგორც ყველა ცოცხალი არსება, მეც დავიბადე უკიდეგანო სამყაროში. ახალგაზრდობაში ციანი მეყავდა პანგია მეფა. გარს კი უზარმაზარი ოკეანე პანთალა სამეკრა. 45 მილიონი წლის წინ დავიშალე ლავრაზია და კონდორა. მერე კი იმ კონტინენტებად თქვენო ძალიან კარგად იცოდეთ. ევრაზია, ჩრდილოეთ და სამხრეთ ამერიკა, აფრიკა, ავსტრალია და ანტარქტიდა. ხო და ახლა სიბერის ფაზაში ვარ და ხო ვიცით, ასაკს თავისი სირთულეები ახლავს. ხარ ვიღინები, ხასი ცხისგან ვიწვევი და აუ ყველაფერს ზედმეტი გადახურებს და თქვენო აი გლობალურ დათბობას ეძახით. ვიცი უცილო სახეს ვეღარ დავიბრუნებ, მაგრამ თუ თქვენ მიპატრონებთ და გამიფრთხილდებით, მე თქვენთვის კიდევ ძალიან ითხავს ვიბრუნებ და ვიარსებებ. მე მყავ მოგიწვი თულამზეს ფერად სამყაროს თქვენი ლაღაზი თვალებს რომ დაინახოთ და შეიძლება სიყვარული თქვენი დედა.